მოით ამ ვიდეოს საშუალებით ახლა გავიაროთ თუ როგორ ხდება ძალიან მარტივი საბაზისო ასე ვთქვათ ტრანზაქციების გაკეთება. მაგალითისთვის არის რაღაცა ცხრილი და ამ ცხრილში ჩვენ გვინდა ჩანაწერები დავამატოთ, ეს ჩანაწერები შევცვალოთ, მაგალითად წავშალოთ და ასე შემდეგ. ყველაზე ასე ვთქვათ მარტივი მაგალითისთვის გამოდგება ჩვეულებრივ პაციენტების სია, უბრალოდ რეესტრი, რომელიც ამ სისტემის უკან დგას და მასში ყოველი ესე იგი პაციენტის დამატება ხდება იმ წესით, რომ თუ კი ეს პაციენტი უკვე სიაში არის, მაშინ მასზე განხორციელდება გარკვეული ტრანზაქციები, ხოლო თუ კი სიაში არის, მაშინ უნდა ელემენტარულად დაემატოს ეს პაციენტი და მიეთითოს გარკვეული ატრიბუტები. არ გავჩერდები თვითონ სისტემის მენიუზე, პირდაპირ გადავალ ოპციებში პაციენტების რეესტრზე, ორჯერ დაწკაპუნების საშუალებით გაიხსნება პაციენტების რეესტრი და ეხლა ავხსნათ თვითონ ეს ფორმა და როგორ მუშაობს ეს ფორმა. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ როდესაც ესეთი რეესტრალური ფორმები იხსნება, ჩვენ შეგვიძლია ეს გავწელოთ, ჩვენ შეგვიძლია ეს ისევ დავაპატარავოთ, ჩვენ შეგვიძლია მოვირგოთ ფორმის ზომები ისე როგორც გვინდა და პრინციპში ყველაზე უფრო მარტივი ვარიანტი არის, რომ ამ ფორმის ზედა ზოლზე და ამ ჰედერზე რომ დავაწყაპუნოთ ორჯერ, თვითონ აი ამ ჩარჩოზე, რომელიც აი სადაც სათაური არის. ორჯერ დაწკაპუნებით ფაქტობრივად ეს ფორმა გაიზრდება მთელ ეკრანზე, ამ შემთხვევაში დაიკავებს მთელ ეკრანს. ანალოგიურად შემიძლია მეორჯერ დავაწყაპუნოთ და ეხლა მთელი აი ესეთი maximize ასე ვთქვათ ღილაკით შემიძლია გავზადო და ასე შემიძლია ეს შუა ღილაკით აი restore window რო აწერია ამის საშუალებით დავაბრუნო ამ ფორმის ზომა ისევ ჩვეულებრივ დონეზე. დაუშვათ ეს გაწელილი არის ასეთ მდგომარეობაში არის. შემდეგი რაც უნდა ითქვას ეს არის რომ ზედა ნაწილში აი ეს ლურჯი პანელი რაც არის ეს არის ფილტრები. აქ არის მოყვანილი პრინციპში ყველა ის ატრიბუტი, რომლითგანაც შედგება ის ჩანაწერები, რომელიც ქვემოთ აი ამ ცხრილში არის მოცემული. მაგალითად, ეს პაციენტები ხასიათდება, შემდეგი ატრიბუტებით. პირველი ეს არის ჩანაწერის ნომერი, ანუ ეს უნიკალური ნომერი, რომელიც თვითონ ამ პაციენტს მიენიჭება, ეს არის სისტემის მიერ მინიჭებული ჩვეულებრივი რიგობრივი ნომერი, რომელიც ზრდადი არის, ასე ვთქვათ, ესეთი ყოველი შემდეგი პაციენტი, ესე იგი, შემდეგი ნომერი იქნება. და BG არის ფაქტობრივად 1. სახელი, გვარი, შემდეგ არის სქესი. სქესი აღინიშნება F-თან M-ით, F არის როგორც female, M არის როგორც male, ანუ F არის დედრობითი და M არის მამრობითი. დაბადების დღე აქ ყურადღება მისაქცევი არის, რომ გამოისახება თარიღებით, ანუ რიცხვებით. შემდეგ შუაში ეს არის თვე, რომელიც სამნიშნა ასე იგი ასოებით არის წარმოდგენილი და ბოლოში წლები. თვითონ ის თუ რა ენაზე გამოჩნდება თვე ეს არის დამოკიდებული კლიენტის მხარეს არსებული სისტემის ასე ვთქვათ Windows-ის კონფიგურაციაზე, ანუ control panel-ში, regional setting-ებში რა ენაც არის მითითებული, ფაქტობრივად ის ენა განსაზღვრავს თუ როგორ იქნას აღქმული ეს თარიღი და რა ენაზე იქნას ასე ვთქვათ ნაჩვენები. შემდეგი ეს არის მისამართი, მერე არის ტელეფონი, მობილური აქ ყურადღება მისაქცევი არის, რომ ტელეფონი გულისხმობს, ვთქვათ, სახლის ტელეფონი და ეს არის ჩვეულებრივად ესე იგი ტექსტუალური ველი, პრინციპში მობილური ესეც ტექსტუალური ველი არის, უბრალოდ მობილური შემთხვევაში უფრო შეგვიძლია რომ მას გავიხმაროთ და ანუ ესე იგი გარკვეული ფორმატი ვიხმაროთ, რომელიც წინასწარ განსაზღვრული არის, რომ იქ უნდა იყოს რაღაცა 3 თანრიგი გამოყოფილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგ 6 ციფრი და ასე შემდეგ. პირადი ნომერი კონკრეტულ ველში იგულისხმება პირადი ნომერი 11 თანრიგიანი და პრინციპში ეს არის შეზღუდვა, ანუ ამ ველში სხვა ვერ ჩაიწერება თუ არა და 11 ციფრიანი ესე იგი გარკვეული რიცხვი და ამ შემთხვევაში იგულისხმება საქართველოს მოქალაქის პირადი ნომერი, ხოლო თუ ეს არ არის მაგალითად საქართველოს მოქალაქე ან მისი პირადი ნომერი არ არის ესეთი სტანდარტული, მაშინ ჩვენ გვაქვს ესეთი პასპორტის ან სხვა დოკუმენტის ველი, რომელიც ფაქტობრივად ამას მიუთითებს. ტიპი ეს არის დაზღვეული თუ არა დაზღვეული, ან შეიძლება სხვა ველი იქნას გამოყენებული ტიპის დასახასიათებლად. აქ არის კიდევ ნაკლებად მნიშვნელოვანი ველები, ისე როგორც საკონტაქტო პირი, ამ შემთხვევაში შეიძლება ადამიანი იყოს, რომელიც კონტაქტშიც ვერ შემოდის და მნიშვნელოვანი იქნება. ესეთ შემთხვევაში საკონტაქტო პირის მითითება, სისხლის ჯგუფი, საფოსტო ინდექსი, ქალაქი, რაიონი, ქვეყანა, ელფოსი და ასე შემდეგ. ანუ ეს არის აღარ გავაგზავნებთ ამ დიციას, ნუ პარაგრაფში ჩავდით რაღაც ალერგიულობა, სამუშაო ადგილი, პროფესია, სხვა კომენტარი, რომელიც უბრალოდ
მეთითებისთვის არის საჭირო და თავად ეს ჩანაწერი ვინ შექმნა, უბრალოდ ვინ შექმნა, როდის შექმნა და ეს პაციენტი აქტიურია თუ არ არის აქტიური. ამ შემთხვევაში ეს ბოლო სვეტი შეიძლება არ რელევანტური იყოს ჯერჯერობით, უბრალოდ დროთა განმავლობაში შეიძლება მოხდეს ეგრეთ წოდებული ან არქივაცია, ან გამოყოფა, გადახარისხება, ასე ვთქვათ, იმ ასე ვთქვათ პაციენტების, რომლებიც აღარ ან ხშირად აღარ ბრუნდებიან და ასე ვთქვათ ისტორიული ჩანაწერების გულისთვის არიან და შეიძლება არქივაციის მიზნების გამო სწორედ ეს ველი გამოყენებულ როდესაც იქნას. როგორ მუშაობს თავად ეს რეესტრები? ესე იგი, პრინციპში ეს ცხრილი არის მხოლოდ წაკითხვადი, აქ პირდაპირ ჩანაწერის შეცვლა ფაქტიურად შეუძლებელი არის. მე გაფილტრა თუ მინდა მაგალითად შემიძლია გავაკეთო ესეთი რაღაცა, რომ აი გვარი, აი მაგალითად ხო ხედავ, რომ აი გვარები არის ბერიშვილი სიტყვაზე, მაგრამ მე რო ავიღო და აქ ავკრიფო ქართულად ავკრიფო ბერი, ანუ ბოლომდეც რო არ ავკრიფო, ყველა ბერიძე, ბერიშვილი, აი ედი ბერიძე, ბერია, ყველა ამოიღო, აი გოგი ბერიშვილებიც ამოიღო. ამ შემთხვევაში მე შემიძლია მეორე ესე იგი ფილტრი დავამატო, რომელიც იქნება მაგალითად აი მანანა არის და მანა რო დავამატო, აი პირდაპირ ამოიღო მანანა ესე იგი ედი ბერიძე, ხო? ანუ პრინციპში საკმაოდ ეფექტური ფორმა არის სახელის ფრაგმენტის და გვარის ფრაგმენტის დაწერა, იმიტომ რომ დიდი ალბათობით ესე იგი ძალიან ძლიერ შეამცირებს ფაქტობრივად ამ რეზულტატებს. პრინციპში გვარი არასოდეს არ იცვლება, სახელში კიდევ არის ცვალებადობის და ვარირების საშუალება, ასე რომ პირველ რიგში ყველაზე ასე ვთქვათ ეფექტური და სანდო არის სწორედ გვარის მითითება. ნუ აქ სხვა ველებიც არის და ეს აი ანალოგიურად ასე ვთქვათ მუშაობენ, შეგვიძლია ხა ქალაქის მიხედვით მოუძებნოთ, შეიძლება რაიონის მიხედვით ასე შემდეგ. ნებისმიერ აი ამ ჩანაწერში, ანუ ამ ფილტრში ჩანაწერის გაკეთების შემდეგ ჩვენ უნდა დავაჭიროთ აი ამ ღილაკს, გადათვლის ღილაკს. ეს ფაქტობრივად არის ის, რომ როდესაც მე ესე იგი შევცვლი აქ რაღაცა ჩანაწერი რომ შეიძლება, მე მინდა რომ ესე იგი მიუთითო იმის მერე რომ ეს ფილტრი უკვე ასახულ იქნას. ამის ქვემოთ ჩვენ გვაქვს ეგეთი ღილაკები, პირველი ღილაკი ეს არის დამატება და ეს არის ესეთი დამატება შუაში ცარიელი პლუსით, მეორე არის სავსე პლუსი, ასე ვთქვათ, მარტივად თუ შეიძლება შევხედოთ. მაგრამ რეალურად მე რომ მაუსი მოვიტანო ამ ღილაკზე და უბრალოდ რომ გავაჩერო მაუსი, მე დავინახავ რომ აქ ამოვიდა ესეთი შეტყობინება, მისი სახელი დამატება, ამას ქვია დამატება ისე იგი დამატება შაბლონით, ეს არის რედაქტირება, ეს არის დეტალები, წაშლა, არჩევა, ჩვენება, გაუქმება, ავტორიზაცია და დახურვა, ანუ ფორმის დახურვა, ან ფორმიდან გასვლა. ეხლა რას ნიშნავს თითოეული? პირველი ნიშნავს უბრალოდ მარტივად ახალი ჩანაწერის დამატებას. გამოდის ესე იგი ფორმა, მე ამ ფორმაში შემიძლია ჩავწერო გარკვეულად რაღაც სახელი, ჩვეულებრივი ტექსტი არის, რაღაცა ტექსტი არის, გვარიც, დაბადების თარიღი, მე აქ ტექსტს ვერ ჩავწერ, აქ ესე იგი შეცდომა ამოვარდება და მე ამიტომ აუცილებლად ან კალენდრით უნდა ავერჩიო, ან მე შემიძლია რომ პირდაპირ მოვიდე და ჩავწერო მაგალითად ჩემ შემთხვევაში მე ამერიკულ ასე ვთქვათ ფორმატს ვხმარობ, ამიტომ მე უნდა უკვე ხმა დავწერო, ანუ ასე ვთქვათ ქართულთან შედარებით, მაგრამ 4-18 სიტყვაზე 75 ეს იქნება აპრილი, ანუ 4 არის აპრილი, ანუ 18 წინ წავა. მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არის დამოკიდებული regional setting-ებზე და ამდენად ეს კლიენტი აკონტროლებს იმაზე თუ რა ფორმატი შეუძლია მას იხმაროს. მაგალითად მე რო ავკრიფო სიტყვაზე 9/12/1975, ეს იქნება 12 სექტემბერი, თუმცა რო ავკრიფო ანუ წერტილები გაიგო, თუმცა ამან პირველი გაიგო როგორც თვე და მერე გაიგო როგორც თარიღი, მაგრამ ისევ მეორებ, ესე იგი ეს ამას აკონტროლებს კლიენტის მხარე, ანუ მომხმარებელი. პირადი ნომერის აკრეფა როგორც კი დავიწყე, გამოვიდა 11 ციფრი, მე აი ესე იგი ასოებსაც ვერ ავკრიფავ, აუცილებლად რიცხვები უნდა ავკრიფო და ეს რიცხვები არ შეიძლება რომ არ იყოს არა 11 ცალი, ეს აუცილებლად 11 ცალი უნდა იყოს და მხოლოდ მის მერე ესე იგი ეს უკვე იქნება შენახვადი. სქესი მისათითებელი იქნება C-დან, მისამართი ჩვეულებრივი ტექსტი არის, ინდექსიც პრინციპში ამ შემთხვევაში არის ჩვეულებრივი რიცხვები ჩაიწერება აქ, ქალაქი უნდა ამოვირჩიოთ,
რაიონიც უნდა ამოვირჩიოთ, ქვეყანაც ამოსარჩევი არის. რაც შეეხება ტელეფონს, ჩვეულებრივი ტელეფონი არის, ჩვეულებრივი ტექსტუალური ველი, ასე რომ აქ შეზღუდვა არაფერი არ არის. მობილურზედაც პრინციპში შეზღუდვა არ არის, თუმცა გარკვეულ რეპორტებში ეს მობილურები უკვე სტილიზირებულად გამოდის. ელექტრონული პოსტა, აქაც რაღაც ჩაიწერება, ჩვეულებრივად ელექტრონული პოსტა. whatever.com შეიძლება უაზრობა იყოს. პასპორტის ნომერი, სამუშაო ადგილი, პროფესია, კომენტარი, ესენი ჩვეულებრივად არის ტექსტუალური ველები, სისხლის ჯგუფი და ალერგიულობა, ესეც სიები იქნება უბრალოდ ხამ შემთხვევაში დანერგილი არ არის აქ სტანდარტიზირებული სისხლის ჯგუფები და ალერგიები. პრინციპში ეს არის ამის მერე ხდება შენახვა, უბრალოდ ახლა აღარ შევინახავ და ისევ დავუბრუნდები სია, სადაც უკვე ბევრი არის შენახული ესეთი პაციენტები და პრინციპში აი ეს არის ის პროცესი, თუ როგორც უნდა დაემატოს ესე იგი პაციენტი. მეორე ეს არის თუ კი ესე იგი დამატება შაბლონით. დამატება შაბლონით პრინციპში იგივე არის, რაც დამატება ერთი იმ განსხვავებით, რომ თუ კი მე რომელიღაცა კონკრეტულ ადამიანს ვთქვი ვარ და მე დავაჭირე დამატება შაბლონით, მაშინ ყველა ველი დამიკოპირა ამან, გაიმეორა, ანუ მე ახლა აქ მარტო უნდა გადავასწორო სახელი და გვარი დაბადების თარიღი, შეიძლება ის სქესი იგივე იყოს, მისამართი იგივე იყოს, არ ვიცი მე ქალაქი ინდექსი ქვეყანა, ტელეფონი იგივე თუ ოჯახის წევრები არის, შეიძლება იმ შემთხვევაში გამოვიყენო ეს ღილაკი და უფრო სწრაფად, ასე ვთქვათ, ვიმოქმედო სწრაფად ვამატო ერთი ოჯახის რაღაც ბევრი წევრი მაგალითად. თუ მე შემეშალა რაღაც არ მინდა რედაქტირება გავაკეთო, შევცვალო არსებულ მიმდინარე ესე იგი ჩანაწერში, მე მაშინ შემიძლია მოვიდე, რედაქტირებას და ღილაკს დავაწვე და აი შევცვალო ეს ატრიბუტები და ესე იგი თავიდან მივცე შენახვა. ნუ ახლა ის უნდა ითქვას, რომ ყველას ეს ღილაკები ჩართული არ ექნება, ეხლა უბრალოდ ახსნის გულისთვის ყველა ღილაკი გამოტანილი არის და ყველას ასე ვთქვათ ავხსნით. თუმცა რეალურ დანერგულ სისტემაში ესე იგი იქიდან გამომდინარე ვის რა მომხმარებელს რა უფლება აქვს, შეიძლება რომელიღაცა ღილაკი საერთოდ პრინციპში არ ჩანდეს, მაგალითად არ ჩანდეს შეცვლის ან წაშლის ან თუნდაც დამატების ღილაკები, მაგრამ არჩევის ღილაკი იყოს, ანუ კითხვადი იყოს, მაგრამ შეცვლადი არ იყოს. შემდეგი ღილაკი მნიშვნელოვანი არის, ეს არის დეტალში გასვლა, პრინციპში მე როდესაც ვდგევარ ახლა რომელიღაცა პაციენტზე მე შემიძლია პირდაპირ ავდგე, დავაჭირო ესე იგი ღილაკს და გავხსნო უკვე პაციენტის ბარათი. პაციენტის ბარათი ნუ დავაპატარო უფრო აღქმადი იყოს, ისევ გავზრდი უკან. პაციენტის ბარათზე ჩვენ ცალკე გვექნება, ასე ვთქვათ, განხილვა თუ რას ნიშნავს ეს და როგორ მუშაობს. პრინციპში ეს არის ამ ეტაპზე მარტო იმას ვიტყვით, რომ ეს არის პაციენტზე ყველანაირი არსებული როგორც ფინანსური, ასევე სამედიცინო ჩანაწერები და პრინციპში ყველა ტრანზაქციის განხორციელება თითოეულ პაციენტზე ხორციელდება ცენტრალურად სწორედ აი ამ ადგილიდან, ანუ ჯერ იხსნება პაციენტის ბარათი, ამ ადგილზე არის გამოტანილი ასე ვთქვათ ზედაპირზე მისი ფინანსური მაჩვენებელი, შემდეგ ივსება ჩანაწერები და ასე რომ ეს არის ასე ვთქვათ ცენტრალური პაციენტის პორტალი, პაციენტის ცენტრიდან დანახული ყველაფერი. პრინციპში ამის მერე ჩვენ გვაქვს წაშლის ღილაკი და ჩვენ თუ გვინდა რომ ჩანაწერი წავშალოთ, მაშინ სწორედ დავაჭერთ, გამოვა დამატებითი შეტყობინების ფანჯარა, რომელიც გვეტყვის რომ დარწმუნებული ხარ თუ არა წაშალო და იმ შემთხვევაში თუ კი, მაშინ დავაჭერ ისევ წაშლის ღილაკს თუ არა და დავხურავ ამ ფორმას და ისევ დაბრუნდები ჩვეულებრივად პაციენტების რეესტრზე. არჩევის ღილაკი იშვიათად გამოიყენება ამ ფორმისათვის, თუმცა არის მომენტები, როდესაც მე სხვა ფორმიდან გავხსნი სწორედ აი ამ პაციენტის რეესტრს და მე მინდა დავდგე რომელიღაცა ჩანაწერზე და აი კონტექსტუალურად ავირჩიო, რომ სწორედ აი ეს მინდა, რომ ესე იგი ეს პაციენტი ავირჩიო, ამ შემთხვევაში დავაჭერ ესე იგი ამ არჩევის ღილაკს. ამის ესე იგი დაჭერის შემდეგ ჩაქრება ეს ფორმა, ამისე რომ ამ შემთხვევაში გავაგზავნებ და ამას სხვა დროს, როდესაც უკვე კონტექსტუალურად დამჭირდება პაციენტი, მაშინ ავხსნით. ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ეს ღილაკი, რომელიც პრინციპში ეს არის პაციენტის ბარათის ხდის ამობეჭდა, ანუ რეალურად ეს უნდა ამობეჭდილი იქნას, მასა მითითებული არის პაციენტის აი ეს შიდა ID, რომელიც სისტემის ნომერი არის, სისტემის მიერ მინიჭებული ნომერი არის,
მასზე მიეც და ამბულატორული სამედიცინო აპარატის ჩვეულებრივად ეს 11 თანრიგიანი ესე იგი რიცხვი, რომელიც როგორც სახელმწიფო სტანდარტით, ასევე ჩვეულებრივ აღრიცხვენებისთვის უნიკალური ესე იგი რიცხვი არის და მნიშვნელოვანი არის მის შენახვა და აქ არის მითებული უბრალოდ სხვა ატრიბუტები, სახელი, გვარი, სქესი, მისამართი და ასე შემდეგ. ანუ ეს უნდა იქნას ამობეჭდილი და პრინციპში ამბულატორიული ბარათის ყდა უკვე ფაქტიურად მზად არის და როდესაც მაგალითად პროცესუალურად წარმოვიდგინოთ ახალი პაციენტი, რომელიც პრინციპში პირველად ივსება სწორედ ეს დემოგრაფიული მონაცემები, ამოიბეჭდება სწორედ აი ეს პირველი გვერდი, რომელიც წარმოადგენს ამბულატორიული მთლიანად მთელი ისტორიის თავფურცელს და უკვე ყველა ნებისმიერი ასე ვთქვათ სამედიცინო ჩანაწერი იქნება ეს ასე ვთქვათ ფურცელზე და ეს ფურცელი ჩაეკრება სწორედ აი ამ პაპკაში და ასევე თუ კი ეს იქნება ელექტრონული ჩანაწერი, სწორედ ის ელექტრონული ჩანაწერის ფაქტობრივად ამ ელექტრონულ პაპკაში, სწორედ იმ ბარათში, რომელსაც შევდივდით, სწორედ აი აქ გაფორმდება ეს electronic medical records ფაქტობრივად EMR ფაქტობრივად ესეთი რაღაცა არის. გავაგზავნოთ ესე იგი აი ეს ასე ვთქვათ ღილაკი, რომელიც ნიშნავს გაუქმებას და ავტორიზაციას პირდაპირ პრინციპში აი აკონტროლებს სწორედ აი ამას, რომ ამ ჩანაწერზე დავთქვით, ხა ეს ჩანაწერი გავაუქმეთ, ანუ მე რომ გადავთვალო, ანუ ფაქტობრივად თავიდან რომ გამოვიძახოსია და გამოჩნდა როგორც ჩამქრალი, ან მე შემიძლია რომ ავტორიზაცია გავუკეთო და ამ შემთხვევაში ასეც გამოჩნდა. პრინციპში სულ ეს არის ის თუ როგორ მუშაობს ძირითადად რეესტრალური ცხრილები, როგორ ემატება და ცვლილებას განიცდის კონკრეტული ჩანაწერები. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი არის აქ ალბათ სათქმელი, რომ მაგალითად, როდესაც მე ვარ სწორედ ამ რედაქტირების ან თუნდაც დამატების რეჟიმში, როდესაც ეს პატარა ფორმა ჩდება და ხშირ შემთხვევაში, როდესაც გამოდის მაგალითად სიტყვაზე რაღაცა სია, მაგალითად ქვეყნები, მაგალითად რაიონები, მაგალითად ქალაქები. უმეტეს შემთხვევებში მე თვითონ თუ კი ვერ მოვძებნე რომელიღაცა მაგალითად ამ შემთხვევაში ქვეყანა აი ამ სიაში როგორც წესი ეს ფორმები მუშაობს ესეთნაირად რომ მე ორჯერ დაწყებუნებით შემიძლია გავხსნა ის რეესტრი რომელიც არის შინაარსობრივად დაკავშირებული და რელევანტური აი ამ სიასთან და მე უკვე ამ სიაში მოვიქცევი ზუსტად ისეთივენაირად ანუ აქაც უკვე მე შემიძლია ახალი ქვეყნის დასამატებლად გამოვიყენო იგივე აი ეს რაღაც ხილაკი დამატება შაბლონით რედაქტირება ასე შემდეგ ანუ ფაქტობრივად მნიშვნელოვანი არის ის რომ აი ამ ღილაკების ერთხელ გაგებით ფაქტობრივად მთელი სისტემა როგორც მუშაობს მთლიანად ხდება მოცვა და აღქმა იმისი თუ როგორ ხდება ამ ჩანაწერების ასე ვთქვათ მართვა და მათი манипуляცია დამატება და დაშლა და ასე შემდეგ. ანუ აი ესეთი კასკადურად იხსნება რეესტრალური ცხრილები ერთმანეთისაგან და პრინციპში ეს უზრუნველყოფს იმას რომ არ არის აუცილებელი რომ ჯერ ყველა სია რეესტრალური სია გამზადებული მქონდეს და ტრანზაქციული ცხრილები მე გავაკეთო მე შემიძლია პირდაპირ დავიწყო ტრანზაქცია და თუ ვნახე რომ რომელიღაცა ცხრილში რომელიღაცა ველში რაღაცა ჩანაწერი მაკლია პირდაპირ ორჯერ დაწყებუნებით შევიდე იმ შესაბამის სიაში იქ დავამატო ჩანაწერი და პირდაპირ ეგრევე გავაგზავნო ჩემი ტრანზაქცია ასე რომ აი ამ ხრივ უნდა იყოს ძალიან მარტივი ამ ფუნქციონალის გამოყენება. აი ეს იყო სულ რეესტრალურ ცხრილებზე, მათ ფილტრებზე, მათ დამატებებზე და ამ ჩანაწერების მართვაზე.